ყველა დროის ყველაზე გაყიდვადი მხატვრული ლიტერატურის რეიტინგი შედგენა მარტივი სულაც არ არის. განსაკუთრებით მაშინ, როცა ყველაზე წაკითხვადი წიგნები ციფრული ეპოქის განვითარებამდე გაცილებით ადრე დაიწერა, გამოიცა და სხვადასხვა დროს სხვადასხვა ენაზე ითარგმნა. შესაბამისად, რომელი წიგნის რამდენი ეგზემპლარია გაყიდული, ამის ზუსტად განსაზღვრა შეუძლებელია. Ამის მიუხედავად, რამდენიმე სანდო წყაროსა და გამომცემლობების მიერ ნაწარმოებ არქივებზე დაყრდნობით, რეალურ მონაცემებთან მიახლოებული რეიტინგი შედგენა შესაძლებელია. ყველა დროის ყველაზე გაყიდვადი მხატვრული ლიტერატურის ტოპათეული კი ასე გამოიყურება. მეათე ადგილს დენ ბრაუნის დავინჩის კოდი იკავებს, რომელიც 2003 წელს გამოიცა და პოპკულტურის ფენომენად მალევე აღიარეს, თუმცა შინაარსის გამო მწვავე კრიტიკის გარეშეც არ დარჩენილა. წიგნის კომერციული წარმატება შეუფასებელია. მსოფლიოში დღემდე დავინჩის კოდის 80 მილიონამდე ეგზემპლარია გაყიდული. 83 მილიონი გაყიდული ეგზემპლარით მეცხრე ადგილს ჰენრი ჰაიდერ ჰაგარდის ის თავგადასავლის ისტორია იკავებს. მე-19 საუკუნის ბრიტანული ლიტერატურის შედევრი, რომელიც ფენტეზის ჟანრში ერთ-ერთ მთავარ ნოველად განიხილება. მაგიური რეალობისა და მისტიციზმის ფენომენალურმა შერწყმამ წიგნს რეიტინგში დამსახურებული ადგილი მოუტანა. კლაივ ლუისის ლომი, კუდიანი და გარდერობი ნარნიის ქრონიკების პირველი წიგნია, რომელიც 1950 წლიდან დღემდე განსაკუთრებული პოპულარობით ახალგაზრდა მკითხველში სარგებლობს. წიგნის კომერციული მოგება ამავე სახელწოდების ეკრანიზაციამაც მოუტანა, რის გამოც დღეს მსოფლიოში ლომი, კუდიანი და გარდერობის 85 მილიონი ეგზემპლარია გაყიდული და ის რეიტინგის მერვე ადგილს იკავებს. ვიდრე ბეჭდების მბრძანებელი საერთაშორისო აღიარებას მოიპოვებდა, ტოლკინმა საბავშვო წიგნი ჰობიტი ბილბო ბეგინსის შესახებ 1937 წელს დაწერა. უკვე შემდგომ გამოცემებში ავტორმა სიუჟეტს მნიშვნელოვანი დეტალებით შემატა, რითაც ჰობიტმა დამსახურებულად დაიკავა რეიტინგში მე-7 ადგილი 100 მილიონი გაყიდული ეგზემპლარით. ასევე 100 მილიონი გაყიდული ეგზემპლარით რეიტინგის მე-6 ადგილს ჩინური ლიტერატურის ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო ნოველა სიზმარე წითელ კოშკში იკავებს, რომელიც მე-18 საუკუნეში გამოიცა და ძიას ოჯახის ორი შტოს დაცემის შესახებ გვიყვება. წიგნი ჩინური ცენზურის მსხვერპლი არაერთხელ გამხდარა და სხვადასხვა დროს სხვადასხვა მიზეზით მისი რეალიზაციაც კი აიკრძალა. არავის გაუკვირდება, რომ ყველა დროის ყველაზე გაყიდვადი წიგნების რეიტინგში დეტექტივების დედოფლად წოდებული ავტორის სახელსა და გვარსაც შევხვდებით. აგათა კრისტის 66 დეტექტივიდან და აღარავინ დარჩა სამართლიანად არის შეფასებული, როგორც ავტორის საუკეთესო ნოველა, და იგი არა მხოლოდ ყველა დროის ერთ-ერთი ყველაზე გაყიდვადი წიგნი, არამედ მსოფლიოში ყველაზე გაყიდვადი დეტექტიური ნაწარმოებია. ბოლო მონაცემებით და აღარავინ დარჩას 100 მილიონი ეგზემპლარია გაყიდული. მსოფლიოს ყველაზე ცნობილი ჯადოქრის შესახებ ჯოან როულინგმა 7 წიგნი დაწერა, თუმცა საგას პირველი ნაწილი, ჰარი პოტერი და ფილოსოფიური ქვა, განსაკუთრებული მაგიურობითაც გამოირჩევა და დღემდე აქტუალობას არ კარგავს. 1997 წლიდან დღემდე ჰარი პოტერის პირველი წიგნის 120 მილიონ ეგზემპლარზე მეტია გაყიდული, რითაც ბიჭი, რომელიც გადარჩა, რეიტინგში მე-4 ადგილს იკავებს. ეგზიოპერის პატარა პრინცი ყველაზე პოპულარული ფრანგულენოვანი წიგნია, რომელიც ერთი შეხედვით პატარა პრინცის მოგზაურობაზე გვიყვება, თუმცა ნაწარმოების დიდი ნაწილი რეალურ ისტორიებზეა დაფუძნებული, რასაც ავტორი დედამიწაზე ჩამოვარდნილი ოქროსთმიანი ბიჭის პირით გვამცნობს. ამბავი მარტოობაზე, მეგობრობაზე, სიყვარულსა და სასოწარკვეთაზე 140 მილიონი ეგზემპლარით ყველაზე გაყიდვადი წიგნების ტოპ 3-ულშია. ჩარლზ დიკენსის ყველაზე ცნობილი ისტორიული ნოველა ორი ქალაქის ამბავი 1859 წელს გამოიცა და აქტუალობას დღემდე არ კარგავს. წიგნი ფრანგული რევოლუციის დროინდელ პარიზსა და ლონდონში გვამოგზაურებს და ამ ეპოქისათვის დამახასიათებელ კლასობრივ უთანასწორობაზე გვიყვება. ორი ქალაქის ამბავი რეიტინგში მეორე ადგილს 200 მილიონი გაყიდული ეგზემპლარით იკავებს. და ბოლოს, მსოფლიოს ყველა დროის ყველაზე გაყიდვადი მხატვრული ლიტერატურა მიგელ დე სერვანტესის დონ კიხოტია. მე-17 საუკუნეში ორ ტომად გამოცემული ეპიკური ტრაგიკომედია მკითხველში პოპულარობას დღემდე ინარჩუნებს. დონ კიხოტის რაინდულმა სულისკვეთებამ და ქარისტის გულებთან ბრძოლამ წიგნს 500 მილიონზე მეტი გაყიდვა მოუტანა.